გაგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და მივედ სალმები ჩვენ საოცარ სტუმრებს დუეტი ჯორჯია. როგორც იქნა ხახნო, რამდენი წლის წინ და ვიყავით ბოლოს ერთად ჩვენ სტალღაზე, რაღაც ესე წარმოდგენილებით, ორი ცალცალკე კი იყავით ჩვენი სტუმრები. რამდენი წელი გავიდა, აბა? ჩართული ვარ, რაღაც არ მესმის. კი, კი, ჩართული ხარ. მე კარგად მესმის შენ. აჰა. მაკაზამბახიძე, რატი დურგლიშვილი და რა თქმა დუეტი ჯორჯია, ესე ხშირად ხშირად უნდა გავიმეორო ეს სიტყვა. კი, კი, მაგრამ ერთად ძალიან გამიხარდით ხო? კი, დიდი ხანია, თუმცა წლებია რაც აი ვერ მივხვდი ეს დუეტი. დაიშალა თუ მაკამ რამოდენიმე გადაცემაში, სატელევიზიო გადაცემაში აღნიშნა, რომ არ ვიყავითო, ესე ოფიციალურად დაშლილებიო. ხო, იცი რა არის, ჩვენ ეს აღნიშნეთ თავის დროზე, რომ ჩვენ იმდენად დიდი თაყვანის ცემლები არ გატყდეს, ორივე არ გატყდეს. ყავდა რომ გავუფრთხილდით ჩვენს მსმენელს, ჩვენს მაყურებელს, რომ ესეთი ტრამვა არ მიგვეყენებიო და არ გეთქვა ხმა მაგლა რომ დავიშალეთ. უბრალოდ ავიღეთ რაღაც მუსიკალური პაუზა, იმიტომ რომ რატი მუშაობდა თავის სიმღერებზე, მთელი ალბომის ჩაწერა. კი ბატონო. დიდ ამერიკებში. ხო, ამერიკებში. მაგ თემაზეც მაინტერესებს რა ხდება. და რა ვიცი, აი ესე რა რაღაცნაირად ხუთწლიანი პაუზა გამოგვიგო. ხო და ეხლა ვაგრძელებთ, ანუ ეხა მინდა მე მოგესალმო. იმიტომ რომ ამ პაუზის განმავლობაში, ხო, ამ წლების განმავლობაში ფაქტიურად სხვა დუეტი კი რამოდენიმე გამოჩნდა, მაგრამ ნუ დუეტი ჯორჯია, ჯორჯია დუეტია. ხო, იცი რა არის, მოდი მოგესალმებით. ხო, მოგესალმე. დიდი სიყვარულით მოგესალმებით. აი აქ ლაივიც გვაქვს მე და მაგას ცალკე ჩართული, დიდი სიყვარულით მივესალმები ჩვენს მეგობრებს, ჩვენს რადიოსმენელს მივესალმები. თაკო, შენ ძალიან მიყვარხარ და მთლიანად იცი რომ შემოვედი ამ ჩემს ოჯახია ეს და ანუ ძალიან ისეთი ბედნიერი შემოვდივარ ხოლმე ყოველთვის და ძალიან კარგი აურით და ისეთ ემოციებით დატვირთული მივდივარ, იმიტომ რომ აქ არის სიყვარული, სულ სიყვარული. გეთახმები. ხო, რაც შეეხება დუეტს, ხო? ჩვენ დრო მაინც ხო იცი შეზღუდვაში. კარგი. სადღეჩქარება. ისა. მე მგონი რომ აქ გვაქვს შეზღუდული და რა. ხო, არა, ნუ ჯერჯერობით არა, ცოცხალი შესრულებაც გვექნება და ახალ სიმღერას სად დავა პრემიერებ დუე ჯორჯიას შესრულები და ხო რატი აბა რა ხდება ეხლა რა იყო და იყო და აი დიდ ამერიკაში ალბომი რო ჩაიწერა იმ ამბებზე რა ხდება და შემდეგ უკვე სხვა ხო ნუ მოკლედ იქ ის ამბები არის შეჩერებული უბრალოდ ის სხვათაშორის ეხა ვაპირებთ დასვას მაგრამ რატომ ხელს გადავიფიქრე? იმიტომ რომ რაღაცა ესეთი მშენებლობაში შევყავი თავი და სახს აშენებ ხო საკუთარს მე როგორც ვიცი. კი, ანუ ხელ ინფორმაციებს გავეცანი ხო, მეცნობი ხო. და მაღაზე ვარ, ესე იგი მთელი წელიწად ნახევარია, ნუ მოვიმდურე ფაქტურად. ტელე სივრცე და რადიო სივრცე ან მეგობრები მოვიმდურე, იმიტომ ანუ მეორე პროფესია მოირგე, ხო? იცი რა არის? ამ რეგულაციებიდან მოვიმდურე, მიდან გამომდინარე. კაფელ მეტლახსა ჩვენი. ესე იგი მაკა ხშირად კახეთს სტუმრობდა. რატი შენეგალბა დაიწყო? რა ხო სიმღერა აგვეკრძალა და რა ჯანდაბო. ამ მეურნეულში და რატი გახდა შენებელი. მაგრამ რატიმ დაწერა ძალიან მაგარი სიმღერა, ხო? რომელსაც დღეს წარმოგიდგენთ. რა შეიძლება ამ სიმღერას, ხო, ეს სიმღერა მაკასთან, როდესაც შევიკრიბეთ და რაღაცა საუბრობდით, ჩამოვარდა ამ სიმღერებზე საუბარი რაღაცა, რაღაცან მოვესმენინე. და ძალიან მოეწონა. აი პირველივე მოსმენი და ანუ რამოდენიმე მოასმენინე თუ აი ეს ვასმენინებდი ჩემ სიმღერებს რა იქ რა ეს კომპიუტერში რაც მაგ გაკეთებული ეს ბალვანკა ეგრეთ წოდებული შენებლობის დროს ანუ თაი სიმღერების ხა შენებლობის დროს მობილურში იწერე ბეტონარები ვასმენინებდა რამოდენიმე მელოდიას ამ ჩანაწერებს და აი მომენტალურად შევაჩერე არჩევანი ამ სიმღერაზე, იმიტომ რომ თავიდანვე რაღაცნაირად აი უცხო იყო თვითონ აი მელოდიური მონახაზით, თვითონ აი არ ვიცი ხასიათით და დავიწყეთ ტექსტით. აა მე რე დაიწყეთ, ანუ მოგეწონა მელოდია და შემდეგ ტექსტზე დავიწყეთ მუშაობა, ესე იგი მომიყვანეთ ჩემი შვილი სალომე.
და ერთობლივი. Да, ეს არის ერთობლივი, ხო? რატის და სალომეს ერთობლივი. ეს სიტყვა არ არის, აი ესე რა. შეუთანხმებლად. შეუთანხმებლად. თუ რატის უნდა დაერთყა ბეჭედი, იმიტომ რომ ეს არის. არა, არ დავარტი ბეჭედი. საავტორო სიმღერაა. ჩვენ გავიზარდეთ, აღარ ჩხუბობთ უკვე. აღარა გვაქვს ნერვები, ძვლები. ასეთან ერთად დაუძნეთ უკვე ეს ვარ. ძვლები აღარ მივარგო. კარგი, და ესე იგი, სანამ ახალ სიმღერაზე ისევ და ისევ გავაგზელებთ საუბარს და დავაპრემიერებთ, მე მინდა ლაივი შევთავაზოთ ჩვენს რადიო მსმენელებს სიმღერა, რომელიც შეიყვარა ყველამ. ეს გახლავთ სიმღერა გილოცავ მე შენ დაბადების დღეს და დღის განმავლობაში არაერთხელ ჟღერს ჩვენს ეთერში, იქიდან გამომდინარე, რომ ვიღაც დაბადების დღეა, ხო? ყოველ დღე. შესაბამისად, ჩვენ გვისმენენ არა მარტო საქართველოსში, არამედ საქართველოს ფარგლებს მიღმაც და გწერენ ასე, ითხოვენ და გთხოვთ გაუშვათ და მაკას სიმღერითო მიულოცოთ დაბადების დღე და მოდი დღეს ვინც არის დაბადებული მაშინ, ხო? მათ მიულოცოთ აი ამ ცოცხალი შესრულებით. ჩემი მეგობარი არის დღეს დაბადებული, ანა ჩაგარიძე. არ ვიდიხართ მერე საქაიფოდ. დიდი ხანი არ მინახავს და დიდი სიყვარულით ვულოცავ. კარგი. ეხა სიმღერით მიულოცოთ. აუ მეც მიულოცავ დაბადების დღე. ყველა იმ ადამიანს მინდა მიულოცო, მოგილოცოთ მეგობრებო, ვისაც დღეს გაქვთ დაბადების დღე. ბავშვ ზოგადად ძალიან მიყვარს დაბადების დღე. მეც მიულოცოთ მიყვარს და საკუთარი დაბადების დღეც მიყვარს. ხო, ანუ ხო რა, რატომაც არა, ახალი ადამიანი იბადები. აი ეს არის წარმაგარი და ის არის აი ბარშიც რომ ღეროდით მე და მაკა ან რაღაცას ყოველთვის ვიყავი ძალიან ისე ყურადღებით რომ აი ვეკითხებოდი ხოლმე დამწერ საზოგადოებას დღეს ვის გაქვს დაბადების და გვატყუებდნენ ხოლმე მე და მაინც ულოცავ და ფანტაშორის რატის ეს იდეა ქონდა აი დუე ჯორჯიერო ჯორჯიოვდა მაშინ ანუ ქონდა თიდა რომ ერთობლივი ყოფილიყო ხე და აი შენებლობას რომ გადაყედი მაკამ დროი ხელთა და სოლო ჩაწერა ის არის აი ესეთი დღესასწაულები ზოგადად ძალიან მიყვარს აი ახალი წელიც აი რაღაც ცა სუ კონცენტრირებული ვიყავი მაკასონებოდი ახალწელზე ჩავწეროთ ახალწელზე მე ხო დაბადების დღე კიდე რაღაცა ის სამესა არის არ ვიცი ახლა მსგავსი ალბათ არ შეგხვნილა მერით უკვე არ გვაქვს პრობლემა ეხა ძალიან სასაციკლო მომენტი ორივეს გვაქვს ლაივები ჩართული ხო და ორივე ფონოგრამი ანუ ფონოგრამი ხო და ურსასმენებში გვესმოდა და აქ ისე მღეროთ ხო ანუ ფონოგრამა არის მოდა მარტო ხმაჟღერდა ძალიან მოსაწყენი იყო აი არ არსებობს ხო ესე გამოდის მაგრამ ისე ხო ვერ გაიგებდით მაგრამ ერთი ყუსასმენი რომ გაგეყოთ არა კარგი იყო ძალიან კარგი იყო ძალიან და მე ფიქრობ ყველაზე მეტად მათ გაუმართლოთ ვინც დღეს დაიბადა იმიტომ რომ აი ლაივში ფაქტიურად რატიმ და მაკამ მოგიზღნეს აკაფელაში გილოცავ დაბადების დღეს. კარგი და სანამ სიმღერას დავაპრემიერებდეთ, როგორია დუეტ ჯორჯიას საომალო გეგმები და როგორია რატის საომალო გეგმები აი თუნდაც იმ პროექტთან დაკავშირებით და მაკა შენი სოლო კარიერის მხრივ. საომალო გეგმებზე ლაპარაკი ცოტა რთული ამ პანდემიიდან გამომდინარე. ხო, ნუ ეგ თავის თავი. რაღაცას აი ეს მაინც ახერხებთ რაღაცებს. ახერხებთ, იმიტომ რომ ნუ ჩვენი საქმე ეს არის და რამდენად აი ვეწევით ამ რიტმს. ეგეც ცოტა რთული სათქმელია, მაგრამ ამ სიმღერაზე მართლა უკვე დიდი ხანია მუშაობთ, იმიტომ რომ აი ვერ მოახერხეთ მალე გაკეთება. ხო, ძალიან პრობლემა ქონდა ყველაფერში. ამ სიმღერაზე გეგმავთ ვიდეო კლიპს აუცილებლად. ვინ გადაიღებს ამ ვიდეო რგოლს უკვე ვიცით? Half production-ი, აი ვინც ბოლო პერიოდია მიიღებს მზესუმზირების კლიპს, მზესუმზირის კლიპებით გადაიღო, დაბადების დღის კლიპებით გადაიღო. ძალიან კომფორტულად ვართ. კომფორტულად ვარ მე და რატი ახლა ითანამშრომლობ. ხო, ფანტასტიკური ბიჭია გიორგი, მოვიკითხავთ აქედან. და ხო, სამომავლო გეგმები, რა ვიცი, ალბათ ისევ ახალი. და დუეტი ჯორჯია იქნება. შეძლებს და გვარად როგორც მოახერხებთ ანუ მინდა რომ აღვნიშნო აი ხო რეკავენ ტელევიზიებიდან საახალწლო გადაღებას არავინ მარტო აღარ მეწონს ანუ ერთად მინდა იცი რა არის რატი მოენატრა ხალხს რა თქმა უნდა ეს და ერთმანეთს იმდენად ეს კი ბატონო შეუცვლელია და იმდენად უხდებით ერთმანეთს სცენაზე მიხვდი არა მარტო სიმღერით არამედ ვიზუალურადაც რომ მე ძალიან გამიხარდება თუ კი ბევრი კარგი სიმღერა დაიწერება ჩაიწერება თქვენი შესრულებით, იმიტომ რომ ფიქრობ წლებთან ერთად ეს უფრო მარტივი სათქმელია, დუეტი ჯორჯია შეუცვლელია.
ხო, აი ადამიანები ძალიან ისეთ სიტყვა და სიყვარულით ეს განებივრობენ ზოგადად ამ კუთხით და ისედაც ხო, მაგრამ ნუ აი ხო შეუდარებელია უს ვიძახიან. ეს ჩვენ ახლა ესე ვერ ვაფასებთ საკუთარ თავს. არა, მე რთულია ხა საკითხავზე საუბარი. აი თუნდაც რომ არ ვიყავით ეს პაუზა რო გქონდა, ნებისმიერ კონცერტზე, ნებისმიერ გასვლით კონცერტზე, რატირად ვარ ჩამოიყვა? რატი სად არის და კახეთშიც კითხულობენ ხო ალბათ მაგა. მოკლედ ხო ესე ეხა აი ესე გადავწყვიტეთ რა რომ სულ ნუ რაღაცა სიმღერებს ჩავწერთ ერთად, გვექნება სოლოებიც, ანუ ისეთი თავისუფალი. ხო, ნუ ცალკე სოლო კარიერაც გექნებათ, მაგრამ იქნება დუეტი. ხო, გვინდა რომ არ დავკარგოთ მაინც ის ეს აჯობებს. იმიტომ ძალიან ყველაფერთან ერთად გარდა იმისა რომ დუეტი ჯორჯია ყველას უყვარს, ასევე მე ვფიქრობ ეს პროექტი საკმაოდ საინტერესო და წარმატებული აღმოჩნდა და ხალხს მოენატრეთ ერთად წარმოდგენილები, ხო და აციმერო დაგპატიჟებთ ერთად მოდით ხოლმე. სპეციალურის ჩვენ მედამაკამ რუსამორჩელაძის ბოლოს ჩავწერეთ ჩემი სიყვარული კომპოზიტორის რუსამორჩელაძის ბოშური სიმღერა, რომელიც სპექტაკლზე ჩვენ დავაპრემიერეთ ჩვენ. კი, ჩემს გადაცემაში დავაპრემიერდა. ესე იგი, სატელევიზიო ჩვენება, როდესაც მიგვიწვიეს და შევასრულეთ მედამაკამ ერთ ნახევარ დღეში კონდა, რა ვიცი, მილიონამდე ავიდა თუ 2 მილიონი. Ну, აი ეს იყო უბედნიერს და იქ ნუ კომენტარები ხანდახან გვაინტერესებს ხოლმე და აი არ ვიცი, მრავალი კომენტარი იყო და ყველას გულები. და ეხლა წარმომიდგენია, როგორც მაკამ აღნიშნა, რადგან ამ სიმღერაზე, რომელსაც დღეს დავაპრემიერებთ, რატი დურგრიშვილის ავტორის სიმღერაზე, რამბავი ატყდება, როცა კლიპის გადაიღებთ და ეს ყველაფერი აი წირთება YouTube არხზე. ეს ეხლა რაც შეეხება ამ სიმღერას. მე და მაკამ გადავწყვიტეთ, რომ ეს იყო აი როგორი სიმღერაა, იცი? რაღაცა მორეჩიტატივო, აი ესეთი დატვირთვა ქონდა ამ სიმღერას. Ну, რო გითხარო, რაღაცა გათვლები გვაქვს, რომ რაღაცა უბრალოდ აი გვინდოდა, რომ დუეტისგან განსხვავებული ფორმატით ჩაგვეწერა და რაღაცა ახალი იყოს ჩვენთვის, იმიტომ რომ აი მაღალ ნოტებში არ ვარ საერთოდ აბსოლუტურად დადინჯებული ტონი კლასური. უკვე გავიგეთ, რომ მაღალი ნოტები არის, არსებობს და შესაბამისად შეგვიძლია უკვე დინჯა ჩავწეროთ ხო სიმღერა. მოვასმენინე თუ ირა არა ჯორჯიული. არა ძალიან თბილი მოსასმენია, მე უკვე მოვისმინე გუშინ მოვასწარი სანამ პროგრამაში გადავქონდა სიმღერა და ძალიან ამაი სიმღერა არის. აი მე ძალიან გვინდა რომ შეიყვარონ და მე გაწონებული ვარ. ყველაზე მთავარი რაც არის ყველაზე მთავარი რაც არის ჩვენთვის რომ ადამიანებმა მაკა ახლოს თუ შეიძლება მიკროფონზე იკონტაქტე ჩვენთან. არა, მგონი რომ მიკროფონი დამხვდა. ანუ ყველაზე მთავარი ალბათ ნებისმიერი მომღერალისთვის არის ის რომ ის 3 წუთია თუ 5 წუთია, აი გარკვეულმა კატეგორია ადამიანების ამ რაღაცა იგრძნოს, აი რაღაცა შვება, თავისუფლება და ამით ერთმანეთს დავეხმაროთ. ალბათ მთავარი მიზანია ეგ. ერთმანეთი, კი. ხო და რა ვიცი, ეგ მინდა რომ ადამიანებს აი ესე ჩვენი სათქმელით რაღაცა უთხრათ, მოვეფეროთ. გვიყვარდეს ერთმანეთი, სხვა პრინციპში არც არაფერი არ დაგვრჩენია და გაუფრთხილდეთ ერთმანეთს და რასთორია გვიხაროდეს სხვისი წარმატებები. ეგრე ვარ. რამე ხარ გამოგჩა სიმღერასთან დაკავშირებით? ალეკო ბერძენიშვილს გვინდა მაგლობა. ბრავო სტუდიას. კი ბატონო. ალეკო, ანუ ეს არანჟირება არის ცოცხალი ინსტრუმენტებით აწყობილი. ესე იგი მუსიკოსები უჩამეტრეველი, ალეკო ბერძენიშვილი, დიტო საკანდელიძე, რომელიც იმყოფება ესპანეთში და დიმიტრი, მადლობა. და ასევე რატის რატის გაკეთებული იყო თავიდან ეს არაშიო, უბრალოდ გავახდი. და სალომეს მადლობა, რატის და სალომეს ეკუთვნის ტექსტი, ხო? ერთობლივია მათი და ფანტასტიკური გოგო ყავს ამას. მე ვარ ფანატი ამის შვილის. კი, საოცარი გოგონა და იმედია ჩვენს გვესტუმრება. მუსიკა იმედია. ესეც სახელწოდება აქვს, ძალიან ესეთი ორიგინალური, საინტერესო. მარიამ არ ახმებოდა რატის და ამაზე გავსი სახელწოდების სიმღერები, თქო ჩვენი ბაზა ასე თუ ისე ზეპირად ვიცი უკვე და ძალიან მაგარი სახელი აქვს. ანუ ეს იდეა უკვე სახელი მაკას ეკუთვნის, ხო? ეს ამან გაიტანა, ხო? ხო, მე რაღაცა მინდოდა ეს და რატი მეწინააღმდეგებოდა რა არისო ეგო. ანუ მოკლედ შევჯერდით ამ სახელზე და მართლა რაღაც ამ პერიოდისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს. მუსიკა იმედია. მართლა ჩემთვის იმედია და მე ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანის ცხოვრებაში რაღაც გარკვეული წვლილი აქვს მუსიკას. აი მე მაგალითად მუსიკა ისე მაბედნიერებს, რომ
შემძლია მართლა აი ყველაფერი გაპატიო. აი მართლა იმ მომენტში შეიძლება ისე წალღაზე დავდგე, რომ დავივიწყო ყველა შენი ნეგატივი და ყველა ის წენ. აი ჩემთვის ესეთი ძალა აქვს მუსიკას და იმდენ ძვირფასია შენთვის და შენს ცხოვრებაში. მინდა რომ სხვებსაც გადავდოთ და ამიტომ დავარდოთ. გავუზიაროთ ეს ყველაფერი სხვებს, ვინც ახლა უსმენს რადიო დუეტს. მადლობა ჩვენთან მომბზანებისთვის. ბევრი წარმატებით, ძალიან გამახარეთ თქვენი ცხოვრებით. ძალიან მიყვარხართ და გელოდებით ხშირად. დუეტი ჯორჯია ასრულებს ჩვენს გადაცემას. მუსიკა იმედია მოისმინეთ, შეაფასეთ, შეიყვარეთ.